თქვენი ურთიერთობა გადაცემაში უოთხე ქუთაისში და რაც შეეხება გადაცემის სტუმარს წარმოგიდგენთ და გაგაცნობთ. გვეწვია ქალბატონი ნინო ახვლედიანი, კინოსა და თეატრის რეჟისორი, ფესტივალის დირექტორი, თურა ფესტივალზე ვსაუბრობთ. გადაცემის სტუმართან ერთად უკეთ მოგახსენებთ, ასე რომ აქ მივესალმები ქალბატონ ნინოს შუადღე მშვიდობისა. მოხარული ვარ, რომ ხართ ჩვენი მოკრძალებული გადაცემის სტუმარი. გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, აქვე გიორგობას და მიხარია რომ გმას პინძლობთ. როგორ ხართ პირველ რიგში, როგორია თქვენი განწყობა? მოგესალმებით სავარდო და სამაისო არაჩვეულებრივ ქალაქში. ჭეშმარიტად, აუცილებლად უნდა დაგიდასტუროთ ქალბატონო ნინო. ძალიან გვიხარია, რომ ეს დღე ახლოვდება, როდესაც ქუთაისის საერთაშორისო მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალის გახსნის პატივი გვექნება ჩვენ და ყველას ვინც ამას დაესწრება. მოკლედ, კარგია რომ ხართ ქუთაისში და კარგი მისიით. იმედია, კარგი ამინდი დაგახვედრეთ, განწყობაც კარგი დაგახვედრეთ და ეს აისახება იმაზე, თუ როგორ დავიწყებთ მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო ფესტივალს. ეს ფესტივალი ჩვენ ფესტივალის გენერალურ დირექტორთან ნინო ხეიძე, კინომცოდნე ნინო ხეიძესთან ერთად დავიწყეთ მუშაობა 2019 წლის მიწურულს და უნდა ყოფილიყო, უნდა ჩატარებულიყო ნოემბერში. მაგრამ კოვიდმა შეგვიშალა ხელი და ამიტომ გადმოიწია მაისზე. იდეა რატომ დაგებადათ, ხო? თავიდან ყველა იდეას თავისი განმაპირობებელი ფაქტორები აქვს. იდეა დაებადა ნინოს ხეიძეს, იმიტომ რომ ქუთაისი აღმოჩნდა იმ ქალაქების რიცხვში, რომელსაც აქვს ბოლოს და ბოლოს აქვს არაჩვეულებრივი კინოთეატრი. საქართველო 4 დარბაზით გამართული ტექნიკურად აღჭურვილი და თან ქუთაისი, რომელიც არის ესე შეიძლება თქვათ ქართული კინოს აკვანი და ვასილ ამაშუკელი აქ დაიბადა, ქაურია და აღარ მოუყვებით ჩამოწვას. რისი აკვანი არ არის ქუთაისი, ხო, ქალბატონო ნინო? ეს არის, მაგრამ კინო რო აქ დაიბადა, ნამდვილად ქართული კინო აქედან დაიწყო და ძალიან საწყენი იყო რომ მე დავდიოდი ქუთაისში წლების წინ და არ ქონდა ქუთაისის წლების განმავლობაში არ ქონდა კინოთეატრი და ეხლა როცა არის ეგეთი საშუალება და როცა არის არაჩვეულებრივი მხარდაჭერა და მონდომება ქუთაისის მთავრობისგან ну და თან როდესაც დაგვიჭირა მხარი ამ იდეის განხორციელებაში ძალიან დიდწილად საქართველოს კინოცენტრმა ну ამის არ გაკეთება არ შეიძლება. ანუ იდეის დაბადებიდან განხორციელებამდე დრო მოკლე იყო, ანუ ყველაფერი ძალიან სინქრონულად მოხდა. მაგრამ იმდენად ეთყობა ეს იმდენად უნდა იყოს ეს ამბავი, იმდენად უნდა ასე იწერა, ხო? ყველაფერმა შეგვიწყო ხელი და ქუთაისელებმა პირველ რიგში. ანუ ადგილობრივი თვითმმართველობიდან იგრძნობოდა მხარდაჭერა. ნამდვილი მხარდაჭერა იგრძნობოდა და ნუ რაც მთავარია აღმოჩნდა რომ ხა ესეთ რაღაცას ვიტყვი რა. აღმოჩნდა რომ შრომა ამართლებს. და თუ შრომას და მონდომებას და სიყვარულს ჩადებ რაღაცაში, გულწრფელობასაც იქვე ნაზავი, ხო? კარგ ნაზავს მივიღებთ. შედეგი ყოველთვის არის. თან ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი გუნდი ახალგაზრდა კინემატოგრაფისტების, რომელიც მუშაობს ამ ფესტივალზე. ფესტივალის საორგანიზაციო ჯგუფი და ნუ არ ვიცი, ძალიან დიდ აქ ქუთაისის მერიდან მხარდამჭერი ხალხი ვინც გვეხმარება და ვინც მუშაობს ჩვენთან ერთად ძალიან ჩვენთვის მოულოდნელად პირველ ფესტივალს ქონდა ძალიან დიდი გამოხმაურება, იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ ძალიან დიდი რიცხვი ფილმების, ეს არის მოკლემეტრაჟიანი, ჩვენ გვექნება 2 კონკურსი, მოკლემეტრაჟიანი ფილმები 10-დან 30 წუთამდე და სუპერ მოკლემეტრაჟიანს ვეძახით ჩვენ 1-დან 5 წუთამდე. აი ამ ორივე კატეგორიაში ჩვენ მივიღეთ 500-მდე განაცხადი. როგორ გავცელებდით, ხო, ეს არის საერთაშორისო ფესტივალი. როგორ გავიტანეთ ეს იდეა საერთაშორისო პლატფორმები არსებობს და ნუ ერთ-ერთ ამ საერთაშორისო პლატფორმაზე კინოფესტივალის დავდეთ განაცხადი და რამდენად დიდი იყო დაინტერესება და რომელი ქვეყნების მოკლემეტრაჟიანი 500-ზე მეტი დასახელება შემოვიდა. ну ყველაფერი ხარისხის არ იყო, მაგრამ 500-ზე მეტი გეოგრაფია არის ძალიან დიდი, არ დავიწყებ ჩამოთვლას, ну ანტარქტიდა არ ყოფილა და ძალიან ბევრი საინტერესო ფილმი შემოვიდა. არის
15 ფილმი მთავარ კონკურსში, აქედან 3 არის ქართული, დანარჩენი არის უცხოური და 26 ფილმი სუპერ მოკლე ფილმებში, იქ ქართული ცოტა უფრო მეტია, მაგრამ აი გეოგრაფია ესეთივე დიდი. ანუ საერთაშორისობამ გაამართლა. როგორ ფიქრობთ, რატომ დაინტერესდნენ ისინი, რომ მიიღოთ მონაწილეობა ამ კონკურსში, თქვენ მე როგორ ვფიქრობ, რომ მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალი ესე ცალკე არც ისეთი დიდი ფუფუნება, თუმცა არ არის ბევრი, თუმცა ის რაც არის ძალიან საინტერესო და დიდი ტრადიციების მქონე ბევრი. აქ საქართველოში პირველი ფესტივალი ესე ცალკე რომ მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალი იყოს და ნუ არ ვიცი ალბათ თან იმანაც რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი ტრადიცია და კარგი ტრადიცია მოკლემეტრაჟიანი ფილმების ჩვენი კლასიკა. და როგორც აღმოჩნდა ეს სხვებმაც კარგად იციან, ხო? ალბათ ასე გამოვიდა. რაც აკარგავდა. შეეხება ლოკალურ დონეზე, აქედან საქართველოს მასშტაბით როგორი იყო დაინტერესება? დიდი იყო დაინტერესება და 3 ფილმი გვაქვს აი მთავარ კონკურსში. მოკლემეტრაჟიან ფილმების ტრადიციებზე რო ვისაუბროთ საქართველოში, როდიდან იღებს სტარტს და დღეს როგორია ეს გაგრძელება და დაინტერესება? ეხლა მე ვიტყვი რომ დღევანდელ დღეს არის მოკლემეტრაჟიანი ფილმების დაფინანსების კონკურსიც არის კინოცენტრში, არის ძალიან ბევრი საინტერესო ფილმი და სხვათა შორის ჩვენ კინოფესტივალზე გვექნება ესეთი განყოფილება, ესეთი პროგრამა ქართული თანამედროვე დოკუმენტური ფილმები, მოკლემეტრაჟიანი ფილმები, რომელიც მე მგონია რომ რომელიც უნდა დაინტერესოს რომელმაც მაყურებელი, იმიტომ რომ ეს არის ის ფილმები, რომელიც ფართო მაყურებელი, რომელსაც ვერ ხედავს. და რა არის მიზეზი იმისთვის რომ არ არის იმიტომ რომ მოკლემეტრაჟიანი ფილმების კინოთეატრში ჩვენება დაკავშირებულია იმ ფორმატის თავისებურებაზე, უნდა შეიკრას ალმანახი ალბათ ტელევიზიაშიც ესეთი დიდი ასპარეზიც არ აქვს და ამიტომ არის ფილმები, რომლებიც დადიან საზღვარგარეთ საერთაშორისო ფესტივალებზე და პრიზებსაც იღებენ და რომელსაც ქართველი მაყურებელი ნაკლებად იცნობს. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამოვავსებთ ამ ანუ ფიქრობთ, რომ ეს ფესტივალი ერთგვარად იმ რეჟისორებისთვის იქნება წამახალისებელი, ვინც მუშაობს მოკლემეტრაჟიან ფილმებში, რომ გაეცნოს ქართულ კინოს. ჩვენ გვექნება აგრეთვე პროგრამა ჩინური თანამედროვე მოკლემეტრაჟიანი ფილმების, გვექნება გერმანული მოკლემეტრაჟიანი ფილმები, გერმანელი რეჟისორების კლასიკოსებისგან, რომელთაც კინომანები იცნობენ დიდი ფილმებით, დიდი როგორ ახლა დიდი და პატარა სიტყვა უფრო სრულმეტრაჟიანი ფილმებით და ვფიქრობ მათი მოკლემეტრაჟიანი ფილმებიც ძალიან საინტერესო იქნება იმათვისაც, ვინც უკვე იცნობს ამ რეჟისორებს. გვაქვს ფრანგული პროგრამა, ფრანგული მოკლემეტრაჟიანი ფილმების პროგრამა, კლასიკური ფრანგული კლასიკა. აგრეთვე გვექნება ელდარ შენგელაიას ახალი მოკლემეტრაჟიანი ფილმის ჩვენება, ჭა მოკლემეტრაჟიანის, ესეც ძალიან საინტერესო უნდა იყოს, იმიტომ რომ ესეთი დიდი რეჟისორი, ჩვენი კლასიკოსის დიდი რეჟისორის ახალი და მოკლემეტრაჟიანი ფილმი ძალიან საინტერესო იქნება. გვექნება მიხეილ კობახეთის ფილმების რეტროსპექტივა, ჩვენი რეჟისორის, რომელიც მხოლოდ მოკლემეტრაჟიანი ფილმებით არის ცნობილი და არის არა მარტო ქართველი, არამედ საერთაშორისო კინოს ანუ კარგი ამბები გველოდება, ხო? მე მგონია რომ კარგი ამბები გველოდება და მე მგონია რომ ქუთაისელები უნდა დაბრუნდნენ კინოში, რომელიც აქვთ ძალიან კარგი. და რატომ დატოვეს მაშინ და რატომ უნდა დაბრუნდნენ, როგორ ფიქრობ? მე ვფიქრობ, შეიძლება მეშლება, მე ვფიქრობ, იმიტომ დატოვეს, რომ არ იყო ქუთაისში კინოთეატრი. წლების განმავლობაში არ იყო თუ გაიხსენებ. ეხლა რომ დაბრუნდა და რო არის, შეიძლება ჩვევა გაქრა კინოში, კინო უნდა კინოში ვნახოთ. ну ყველაფერი შეჩვევა და გადაჩვევაა, ხო? როგორც ცხოვრებისეულ მოვლენებში, ასევე საყვარელ საქმეში. რომ იქნება ძალიან საინტერესო ტრადიციას ჩაეყრება საფრთხე. დავიწყოთ, ვიდრე ვისაუბრებთ რა მოლოდინები გაქვთ და მიიღებს თუ არა ეს ტრადიციულ ხასიათს, როდის გაიხსნება და საათ ხვდებით პირველად? 8 მაისს იხსნება ფესტივალი თეატრში, მესხიშვილის სახელობის თეატრში. მინდა ვთქვა, რომ არის მერე იქნება ფილმები, ესე იგი, კინოთეატრი საქართველოში და დავხურავთ 12-ში.
უკვე დაჯილდოებით და ყველაფრით ერთადერთი ამ კოვიდი გვიშლის ხელს იმაში, რომ არ იქნება გადაჭედილი დარბაზები. კოვიდის რეგულაციების დაცვით ყველა დარბაზი იქნება ნახევრად მხოლოდ შევსებული. ბილეთები არის უფასო, რომელსაც შეძლებთ რომ აიღოთ კინოთეატრის სალაროში. ოღონდ არის განსაზღვრული რაოდენობა. ეს ჩვენგან დამოუკიდებლად ამას დავამართლებს კაცმა არ იცის, ხო? ჩვენ ვიმეორებთ ზოგიერთ პროგრამას, ვიმეორებთ კონკურსო ფილმებს და ამჯერად ესე არის სამწუხაროდ. ჯობია რომ ესე იყოს, ვიდრე არ იყოს საერთოდ. ჟიურის წევრებზეც ვისაუბროთ. თავარი ჟიურის თავმჯდომარე გახლავთ ქალბატონი ლანა ღოღობერიძე, კარგად ცნობილი ყველასთვის კინორეჟისორი, წერალი, მთარგმნელი, პოეტი და საამაყო ქალბატონი, არა მარტო კინოში, არამედ ქართულ კულტურაში. არიან ესე იგი კინოოპერატორი გიორგი შველიძე, ხატვარი ანა კალატოზიშვილი, კინოოპერატორი ალექსეი ბერკოვიჩი გერმანიიდან, ვინ გამორჩა? ვინმე ხომ არ გამორჩა? გამორჩა აუცილებლად 5 წევრი არის. იმედია ის ერთი გვაპატიებს. არა, ალბათ ვერ გვაპატიებს. ალბათ ვერ, მაშინ გონება დაძაბეს ქალბატონო ნინო და გაიხსენეთ. თუ კი არ გვაპატიებს და დანაშაულს ჩავდივართ, იქნებ გადაცემის ბოლომდე გაიხსენოთ, ხო დავტოვოთ, მაგრამ მოვიკითხოთ და მადლობა უთხრათ, რომ ჟიურის წევრია. განვაგრძოთ საუბარი ქალბატონო ნინო, გამარჯვებული როდის გამოვლინდება? და რა კატეგორიებში? გამარჯვებული გამოვლინდება იქნება ჩვენი ფესტივალის პრიზი არის ოქროს დინოზავრი, ალბათ თვითონაც სიმბოლური დატვირთვაც აქვს. აუცილებლად ეს ერთხმად შეჯერდით ორგანიზატორები? ამაზე შევჯერდით ერთხმად, იმიტომ რომ დინოზავრის ნაკვალევიდან დინოზავრის კვალი აქ ახლო ძალიან დიდია, ამით ვამაყობთ არა მარტო იმერეთის რეგიონი, არამედ მთლიანად მთელი საქართველო და ეს დინოზავრი, რომელიც ძველი და ძლიერი რაღაც ორგანიზმის ის არის, რა ქვია, ნიშანი არის, ჩვენი დინოზავრი არის ცოტა სხვანაირი, არ არის საშიში, არის ლამაზი და გრაციოზული. ძალიან გაახარებს გამარჯვებას, ასე მგონია. და გვექნება აგრეთვე არის გაიცემა ოქროს დინოზავრი საუკეთესო ფილმისთვის, ოქროს დინოზავრი საუკეთესო რეჟისურისთვის და გვაქვს კიდევ ფესტივალზე მუშაობს სპეციალური კინომცოდნეთა ჟური, რომელიც გასცემს პრიზს დინოზავრის ნაკვალევი და აგრეთვე დინოზავრის ნაკვალევი გაიცემა სუპერ მოკლემეტრაჟიანი ფილმების კონკურსში. გასაგებია, ძალიან საინტერესო მოტო აქვს ასევე გზავნილი ამ დატოვე ფესტივალს. შენი ნაკვალევი. ხო, აი ესეც აქედან გამომდინარე და მე მგონია რომ უნდა იყოს ეს რაღაცა მოტივირებისთვის კარგი ის არის. მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო ფესტივალამდე რა სახის ურთიერთობა გქონდა ქუთაისთან, ქალბატონო ნინო? ჩემი ერთი მხარეს წინაპრები არიან აქედან და ძალიან გვეამაყებოდა რომ აქედან არიან. ანუ საქმიანი კუთხით თუ გქონდათ რაიმე ტიპის ვიზიტები? საქმიანი კუთხით მქონდა ჩემი მეგობარი იყო რამდენიმე წლის განმავლობაში ძალიან ახლო მეგობარი ქუთაისის მესხიშვილის თეატრის დირექტორი და როდესაც ის ჩამოვიდა თამარ ლორკიფანიძე მე მოუხშირე აქ სიარულს და მაშინ ვფიქრობდი რომ რაღაცა ესეც ანუ სწავლობდით გარემოს ხო პარალელურად? კი, იმიტომ რომ ბავშვობაში როცა დავყავდით, მაშინ ესე ვერ აღვქვავდით ამდენად ესე შემოქმედებითად და ეხლა მგონია რომ უფრო გავთავისე ასე ვთქვათ. და უფრო მეტად დაგაკავშირებთ ეს ფესტივალიც ამომავლად. აუცილებლად. როგორც ვიცი, ფესტივალს ასევე შემეცნებითი ხასიათი ექნება, ხო? გაიმართება დისკუსია, ვორქშოპები, მასტერკლასები, ამასაც რომ ვისაუბროთ. არის ფესტივალზე იქნება მასტერკლასები, რომლებსაც ჩაატარებენ რეჟისორი ლევან კიტია, ჩაატარებს და ფოტოხელოვანი გურამ წიბახაშვილი. იქნება აგრეთვე არის
ესეთი ინდუსტრიული პლატფორმა სცენარების განვითარების ვორქშოპი, მოკლემეტრაჟიანი სცენარების განვითარების ვორქშოპი იქნება. ამას გაუძღვებიან შემოვიდა განაცხადები, რომლებიდანაც შეირჩა 8 მონაწილე, ჩაატარებენ კინორეჟისორი და პროდიუსერი გელა ბაბლუანი, ლევან კიტია რეჟისორი და კინოდრამატურგი ბესო ოდიშარია. რომელ საათზე აიღებს სტარტს ჩვენებები ქალბატონანინო? ჩვენებები არის იწყება 3-3 სეანსია. სამწუხაროდ ძალიან მიჯრით არ არის, იმიტომ რომ ყოველი სეანსის დროს უნდა უნდა განიავდეს. დარბაზიდან მოვიდეს წესრიგში, ანუ 11-ზე იქნება ყოველდღიურად 11-ზე დაიწყება ჩვენებები და ბოლო სეანსი იქნება 5 საათზე. იმის ფონზე რომ ეს პირველი წელია, თქვენი ემოციები როგორია? ჩემი ემოციები ხო ხედავთ როგორია, მავიწყდება ყველაფერი, იმიტომ რომ ვღელავ. რომ ვღელავთ ეს კარგია. ძალიან ვღელავ და იმედია რომ რაღაცნაირად დანაკარგის გარეშე მივალთ 8 საათამ, 8 რიცხვამდე. ქალბატონო ნინო, ხანგრძლივ პერსპექტივებში როგორ ფიქრობთ, რატომ იქნება ეს მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის და პირველად გარდა იმისა, რომ ქუთაისი ასეთი ტრადიციების ქალაქია და ამაში უკელი გაიხსენეთ თქვენ, ზოგადად დეცენტრალიზაციის კუთხითაც მნიშვნელოვანია ხო, რომ ყველაფერი დედაქალაქში არ მოხდეს და გაიშალოს ქალაქებში და რეგიონებში, სადაც არანაკლებ ნიჭიერი ადამიანები არიან. არანაკლებს არ ვიტყოდი, ნუ ხო, ძალიან სამოგზაურებულად არის ეს და მე მგონია რომ საქართველოს პატარა ქვეყანაა და არაფერი არ უნდა ერთი ადგილიდან მეორეზე მისვლას მე მაშინ მახსოვს რომ დავდიოდი ჩამოსულ ვარ პრემიერაზე და წავსულ ვარ უკან თბილისში, ამიტომ რასაკვირველია უნდა გაიშალოს ყველაფერი. არსებობს კინოფესტივალები სხვათა შორის ბათუმს აქვს თავის კინოფესტივალი, ნიქოზშია ფესტივალი, არ დამავიწყდეს კიდე რაღაცა. არ ნუ თბილისში თავისთავად არ დიდი რაოდენობა კულტურული და ხელოვნების ფესტივალებისა კახეთში არის და ხალხი მოძრაობს ძალიან აქტიურად აქეთ-იქით. ამიტომ ეს ნიშნავს, რომ ეს პატარა ქვეყანა მთლიანად უნდა აითვისოს კულტურა. კი. და უნდა ადამიანებს პურის და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია პურისა და წყლის გარდა უნდა კონდეს სულიერი საზრდო, რომელიც ასე მოგვენატრა და პანდემიამ დაგვანახა ეს ყველაფერი. რომელიც აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია ჯანმრთელობისთვის, ისევე როგორც მატერიალური კვება. საკუთარ თავზე შემიძლია გითხრათ, რომ პანდემიამ განსაკუთრებით ყოველთვის ვიცოდი და მჯეროდა რომ კულტურა ხელოვნება მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ამ პერიოდმა კიდევ უფრო გაამძაფრა ჩემში და ჩემს ირგვლივ მრავლად არიან ადამიანები, რომლებმაც შესაძლოა საკვებზე თქვას უარი, მაგრამ აუცილებლად წავიდეს და იწვიოს რომელიმე კულტურულ ღონისძიებას. მიიღებს თუ არა ეს ყველაფერი სისტემურ სახეს და გადაიქცევა თუ არა ერთ-ერთ სავიზიტო ბარათად ქუთაისისთვის, როგორ ფიქრობთ? და რა სარგებელი ექნება, ალბათ თუნდაც ტურიზმისთვის იქნება მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ და ამაში გაიმედებს ქუთაისის მერიის და მხარის მხარდაჭერა, რომ ეს ფესტივალი იქნება ყოველწლიური, მაგრამ შემდეგ წელს უკვე იქნება შემოდგომას, როგორც იყო დაგეგმილი 1-7 ოქტომბერს, რომელიც ასევე მშვენიერია ქუთაისში და მე ვფიქრობ, რომ ესეთი ტიპის ღონისძიებები და ესეთი ტიპის მოვლენები, ფესტივალები და არა მარტო არის ძალიან დიდი საწინდარი იმისი, რომ ტურიზმი და არა მარტო ტურიზმი და ტურიზმთან დაკავშირებული ძალიან დიდი სეგმენტი საქმიანობის და აგრეთვე კინოს გადაღების მხრივ, როდესაც ეს გაისიდან იმედი გვაქვს, რომ ეს კოვიდის რეგულაციები შემცირდება და როდესაც მოგეცემა საშუალება, როდესაც გვეყოლება უკვე უცხოელი სტუმრებიც, ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება იმაში, რომ ნახავენ და კინოს გადაღება ქვეყანაში, როდესაც ხდება, ამას დიდი მატერიალური სარგებელიც მოაქვს. კი, კეთილდღეობის გარანტი იქნება. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ წელს პანდემიიდან გამომდინარე, ვერც ერთი ქვეყნის წარმომადგენელი ვერ ახერხებს ჩამოსვლას. მხოლოდ ერთი წარმომადგენელი გერმანიიდან. ხო, ეს მაგრამ შეიძლება და ყველაფერი უფრო გრაციოზული და გრანდიოზული ყოფილიყო, რომ არა პანდემია. არა უშავს, დავჯერდეთ პირველ ნაბიჯს ასეც, იმიტომ რომ გარწმუნებთ, რომ არანაკლებად საინტერესო და წარმომადგენლობითი იქნება ეს ფესტივალი.
ალბათ ნინო, ბევრ მიმართულებაში და ბევრ სფეროში ხშირად საუბრობთ, ასეთი ვიყო წარსულში, ასეთი წარმატებები გქონდა, ძალიან კარგად ვიცით ქართული კინოსა და თეატრის წარსული, მაგრამ რა ხდება აწმყოში და როგორ ფიქრობ, რა უნდა შეიცვალოს მომავლისთვის? ნუ ყველაფერს განსაკუთრებით ხელოვნებას ახასიათებს ტალღები, ასე რომ ნუ გონია რომ ეს ერთი მაღალი ტალღა არის ჩავარდნა, მე ისევ არის მაღალი ტალღა. ეხლა მე მგონია და არა ვარ ეს უსაფუძვლოდ ოპტიმისტური, ეხლა მე მგონია რომ ძალიან კარგი ტალღა მოდის კინემატოგრაფისტების, ქართველების, სხვანაირი ხედვით, სხვანაირი თემებით, ჩვენგან განსხვავებით და მათ თუ ეკნებათ რაღაცა ფუნდამენტური თუნდაც მხარდაჭერა, კინოს ჭირდება ფინანსები. კინო არ არის ის ხელოვნება, რომელიც უფინანსებოდ კეთდება, სამწუხაროდ არ ვიცი, სასიხარულოდ თუ ეკნება რაღაც მინიმალური მაინც მხარდაჭერა